აღდგომის დღეებში მუნიციპალური ტრანსპორტი მოქალაქეებს უფასოდ გახანგრძლივებული დროით მოემსახურება 20 აპრილის 23 საათიდან 21 აპრილის დილის 4 საათამდე იმუშავებს მეტრო. 20-21 აპრილს კი ავტობუსები მგზავრებს 8-დან 20 საათამდე სასაფლაოების მიმართულებით უფასოდ გადაიყვანენ. აღდგომის ღამეს მუნიციპალური ტრანსპორტი თბილისის მეტრო გახანგრძლივებული დროით იმუშავებს 21 აპრილის 4 საათამდე, დილის 4 საათამდე იმუშავებს და გადაადგილება მოქალაქეებისთვის იქნება უფასო. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის საზღვრებში არსებულ საქალაქო სასაფლაოების მიმართულებით მოძრაო ავტობუსებს, 20-21 აპრილს დაწესდება 9 დროებითი მარშრუტი. ავტობუსები მგზავრებს დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე სასაფლაოების მიმართულებით მოემსახურება უფასოდ. მუნიციპალური ტრანსპორტი იმოძრავებს მეტროსადგურ მარჯანიშვილის, დელისის, სარაჯიშვილის, ვარკეთილის სადგურის მოედნის მიმდებარე ტერიტორიიდან და დიდუბის ზედა გასასვლელიდან, ასევე ჭიჭინაძის, ბესარიონ ჭიჭინაძის ქუჩიდან და ვარკეთილის მესამე მასივიდან, კერძოდ შუამთისა და აბაშვილის ქუჩების გადაკვეთიდან.